Ევროპარლამენტარები მარტის თვეში თბილისში ჩამოსვლას გეგმავენ ოპოზიციისა და ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრების პარალელურად. მათ შესაძლოა ის პოლიტიკური ლიდერებიც მოინახულონ, რომლებმაც ბრიუსელში გაგზავნილ წერილს ხელი მოაწერეს და ამ დრომდე საპატიმროებში იმყოფებიან. ასეთი შედეგით ბრუნდებიან ბრიუსელიდან ოპოზიციონერი ლიდერი ქალები. ვიზიტის დეტალები თამარ ნუცუბიძე გვერდება ფორმულას ევროპის ბიუროს ხელმძღვანელი თამარ გისმენთ. ოპოზიციის ლიდერი ქალები თავიანთი ბრიუსელში ვიზიტის კონკრეტულ შედეგებს სულ მალე ელოდებიან და ისინი ელოდებიან არამხოლოდ ჩამოტანილ წერილზე პასუხს, არამედ როგორც უკვე აღნიშნეთ, ელოდებიან თბილისში თავიანთ ევროპელ კოლეგებს. ფორმულა ნიუსის ინფორმაციით, სავარაუდოდ ევროპარლამენტარების ნაწილი თბილისში ჩამოვა მარტში. ასევე ჩვენი ინფორმაციით, თბილისში ვიზიტს და შეხვედრებს გეგმავს საქართველოზე მომხსენებელი სვენ მიქსერი, რომელიც ახალი მომხსენებელი არის ევროპარლამენტის ახალი მოწვევის პარლამენტში. სწორედ მას ხვდებიან ამ წუთებში ოპოზიციის ლიდერი ქალები დახურულ კარს მიღმა და ჩვენმა მაყურებელმა ასევე კარგად იცის, რომ სწორედ ოპოზიციონერი ქალების ვიზიტს დაემთხვა ოდირისა და ეუთოს დასკვნა საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით და მათ ჩვენთან საუბრისას ასევე აღნიშნეს, რომ ამ შეხვედრების ძირითადი თემა არის მომავალი საპარლამენტო არჩევნები და საარჩევნო სისტემა და სალომე სამადაშვილმა იმასაც გაუსვა ხაზი, რომ მთავარი გზავნილი ბრიუსელიდან სწორედ ეს არის, რომ მომავალი საპარლამენტო არჩევნები ისეთი საარჩევნო სისტემით უნდა ჩატარდეს, როგორზეც თანახმა იქნება ყველა აქტორი. ჩვენი შეხვედრის მთავარი თემა დღეს დიპლომატიურ სამსახურში იყო სწორედ საქართველოს მხრიდან იმ ვალდებულებების შესრულება, რომელიც აღებული აქვს ევროკავშირის წინაშე. ვისაუბრეთ ეუთოს დასკვნაზეც, რაც შეეხება საარჩევნო სისტემის სრულებას. და მე იმედი მაქვს, რომ შესაბამისად ევროკავშირის პოზიცია მოლაპარაკებებზე, რომელიც უნდა გაიმართოს თბილისში, იქნება შესაბამისად მიმართული იქითკენ, რომ კონსენსუსი რაც შეიძლება სწრაფად შეიქმნას, იმიტომ რომ ამ აუცილებლობას აშკარად ხედავენ ჩვენი ევროპელი კოლეგები. ჩვენ კიდევ უფრო დეტალურად მივაწოდეთ ინფორმაცია პოლიტიკურ დევნაზე. მნიშვნელოვანია ყველა ნიუანსი ამ საქმეებში, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას შეიძლება იმის იმედი ქონდეს, რომ ყველა დეტალში მათი შეკერილი საქმეების ადამიანები ვერ გაერკვევიან. დეტალური ინფორმაცია მივაწოდეთ, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ ამ მიმართულებით იქნება აუცილებლად რეაგირება. წერილი, რომელიც პრაქტიკულად ასახავს თელ მსურათს ამ პოლიტიკური დევნის, მნიშვნელოვანი იყო მათთვის, ყველა დიდი ყურადღებით მოეკიდა ამ წერილს და რა თქმა უნდა პოლიტიკური დევნა და არჩევნები, ეს არის ის ორი მთავარი თემა, მოპარული, მოტყუებული არჩევნების მთავარი თემა, რომელიც ძალიან დიდ ყურადღებას იმსახურებს აქედან. რასაკვირველია, ჩვენს პარტნიორებს ძალიან კარგად ესმით თანხმობის ფასი და მნიშვნელობა, მაგრამ ეს თანხმობა უნდა იყოს რეალური და არა ხელის გადაწევის პოლიტიკის გაგრძელება. ხელისუფლება არაჩვენებს შინაარსობრივ მზაობას იმისთვის, რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანი სისტემით და ჯერჯერობით ის ართმობს იმ უსამართლო სარგებელს, რომელსაც არსებული სისტემა და მათ შორის 150-ზე სთავაზობს ამ ხელისუფლებასაც და ნებისმიერ მოქმედ ძალას. ახლა საქართველოს ამოცანა არის არა მხოლოდ ის, რომ იყოს ცვლილება და დასრულდეს ოლიგარქიული მართლობა, არამედ იყოს ის, რომ შემდეგი მართლობა აღარ დატრიალდეს ამ ჩაკეტილ წრეზე და არ მივიღოთ ისევ ძალაუფლებით გაღოღოჩებული მმართველი ძალა. ივანიშვილის ხელისუფლების მიმართ სულ უფრო მკაცრდება შეფასებები და მოთხოვნები განცხადებებში, რეზოლუციებში, დებატებში საქართველოს შესახებ, რომელიც ასევე მალე გამართება ბრიუსელში. ჩვენთვის ცნობილია, რომ უახლოეს მომავალში საქართველოს ეწევა ევროპარლამენტართა ჯგუფი, რომლებიც დაგეგმავენ პოლიტპატიმრების მონახულებას ციხეში, ასევე პოლიტიკური ნიშნით დევნილებთან შეხვედრებსაც და ეს იქნება სრულიად მკაფიო გზავნილი და გაფრთხილება ხელისუფლების მიმართ, რომ ევროპული დემოკრატია და პოლიტპატიმრები, ევროპული დემოკრატია და პოლიტიკური დევნა არის კატეგორიულად მიუღებელი. 4 დღის განმავლობაში ოპოზიციის ლიდერებს შეხვედრები ჰქონდათ ევროსტრუქტურების წარმომადგენლებთან. მათი ვიზიტი ბრიუსელში დღეს დასრულდება. უკვე მომავალ კვირას 12-13 თებერვალს კი სტრასბურში გამართება საქართველოსა და ევროპარლამენტის ასოცირების კომიტეტების შეხვედრა და ამ შეხვედრის შედეგად უნდა მიიღონ ერთობლივი დეკლარაცია და საინტერესოა, რა ჩაიწერება ამ დეკლარაციაში. მადლობა თამარ, ეს თამარ ნუცუბიძე იყო ბრიუსელიდან.